დავითგარეჯის ისტორიული და სამართლებრივი სინამდვილე ოპოზიცია თემით ისევ სპეკულირებს. სახელმწიფო ღალატის ტოლფასი განცხადებებისთვის კი ყველა პარტიული ტელეარხი ღია. ყველა მიცის, რომ პოლიტიკური განცხადებები, რომლებსაც ისინი აკეთებენ, აზიანებს მოლაპარაკებების პროცესს, თუმცა სავარაუდოდ დანაშაულის დასაფარად სხვა გზა უბრალოდ აღარ დატოვეს. ჩვენ ექსკლუზიურად მოგვაწოდეს გარეჯის მუზეუმ ნაკრძალის რუკაზე ასახული სინამდვილე და რუკას, რომელსაც ახლა თქვენს გიჩვენებ, თავად დარწმუნდებით, ჰქონდა თუ არა საქმე ისტორიის გადაწერის მცდელობასთან. თამარ გოგესაშვილის მიერ ექსკლუზიურად მოპოვებული აქამდე უცნობი რუკებიც ადასტურებს, რომ შესაბამისი დოკუმენტაციის არსებობის მიუხედავად საზღვრის ეს მონაკვეთი სააკაშვილის ხელისუფლების დროს ქვეყნის ინტერესების საზიანოდ შეთანხმდა. ოღონდ სააკაშვილის წინააღმდეგ რაღაცა თქვა. დღეს გაახსენდა აზერბაიჯანთან საზღვრების დელიმიტაციის საკითხი. საქართველომ მეორე ტერიტორიული, ასე ვთქვათ, დაპირისპირების ფრონტი გაუხსნა აზერბაიჯანს. პოლიტიკური ისტერია მაშინ დაიწყო, როცა საჯარო გახდა, რომ დავითგარეჯის საქმეზე გენერალურმა პროკურატურამ გამოძიება დაიწყო. ვიდრე ერთმანეთის პოლიტიკური წარსულის და საქართველოს ისტორია დავიწყებულები მეზობელი ქვეყნის სიყვარულში ერთმანეთს გაეჯიბრებოდნენ, მოვლენებს დაასწრო და თავად გაქცეულმა პრეზიდენტმა დაანონსა მის წინააღმდეგ სამართლებრივი პროცესები. ისინი აპირებენ გამოიყვანონ მოსკოვში მცხოვრები აზერბაიჯანული ეთნიკური წარმომავლობის ადამიანები, რომელიც იტყვია, რომ ფული გადაიხადეს 70 მილიონი თუ 80 ამ მიწების გასხვისებისთვის. მოტივზე ჯერ კიდევ არაფერი იყო საჯარო ცნობილი, როცა ილიჩოვა მელაშვილი დააკავეს. ამ დაკავებით კი დაიწყო ყოფილი ხელისუფლებისა და მათ გავლენებს დაქონდებარებულების ანტისახელმწიფოებრივი კამპანია. ეს არის შეგნებული ნაბიჯი, რომელიც გადადგმულია აზერბაიჯანის წინააღმდეგ. ყოფილი ხელისუფლების წევრები უფრო დაბეჯითებით ამბობდნენ, რომ კომისიის დონეზე შეთანხმებული დავითგარეჯის ტერიტორია საქართველო არ არის. ნაწილი თავგამოდებით ცდილობდა პრობლემა მოქმედი ხელისუფლებისთვის დაებრალებინა. ნაწილი კი იმაში გვარწმუნებდა, რომ ეს მძიმე საბჭოური მემკვიდრეობა იყო. და როცა არქივს თვალს გადაავლებ, ადვილი მისახვედრია, ვინ არის ნარატივის ავტორი. საბჭოთა დროს მართლაც ეს სამონასტრო კომპლექსი იყო გაყოფილი ორ საბჭოთა რესპუბლიკას შორის. ამ განცხადებიდან სამთვეში თბილისს აზერბაიჯანის პრეზიდენტი ილჰამ ალიევი ეწვია. მას შემდეგ, რაც კოლეგა გააცილა, მიხეილ სააკაშვილმა იქვე, აეროპორტში თქვა. ჩვენ შევთანხმდით, რომ საზღვარი დაიხაზოს ისე, რომ სტრატეგიული სიმაღლე, რომელიც ქვეყნის შიგნით ჭირდება აზერბაიჯანს, დარჩეს იყოს აზერბაიჯანის ტერიტორიაზე, მაგრამ გარეჯის სამონასტრო კომპლექსი მთლიანად აღმოჩნდეს საქართველოს სახელმწიფო ტერიტორიაზე. ეს ფაქტურად მითითება იყო, რომ ეს სიმაღლე ჩვენ უნდა გადავცეთ აზერბაიჯანს და დავითგარეჯის კომპლექსი უნდა დაგვრჩეს ჩვენ და ფიზიკურად არის ეს შეუძლებელი, უბრალოდ ეს რუკაზე ჩანს, რომ იქ საზღვრის მასე გავლება ფიზიკურად არის შეუძლებელი. ფაქტია, რომ მიხეილ სააკაშვილის ეს განცხადება პირდაპირი მნიშვნელობით გააფორმეს კომისიაში ექსპერტთა ჯგუფის ხელმძღვანელმა და მისმა თანამოაზრეებმა. იყო გამონაკლისიც მას შემდეგ, რაც შეუთანხმებელ ნაწილზე გადაწყვეტილება საქართველოსთვის საზიანო აღმოჩნდა, ჯანსუღ კეკელიამ კომისია პროტესტის ნიშნად დატოვა. პრეზიდენტის პათოსით წახალისებულებმა კი უკვე ღიად დაიწყეს იმის გამართლება, რაც კომისიის შეთანხმებას მოყვა. ელაიები განლაგებული არის აი საზღვრიდან 50-60 მეტრის სიღრმეში აზერბაიჯანის მხარეს. ეს საქართველოს კავშირის დროიდან მოყოლებული არ იმყოფებოდა საქართველოს საზღვრებში და არის სწორედ აზერბაიჯანულ ტერიტორიაზე. ჯერ კიდევ კომუნისტების დროს, არ ვიცი შეგნებულად თუ შეუგნებლად, ისე გაატარეს ადმინისტრაციული საზღვარი, რომ ამ კომპლექსის დაახლოებით 2% აღმოჩნდა მაშინდელი ადმინისტრაციული საზღვრის აზერბაიჯანულ მხარეზე. ეს განცხადებებით ცხადყოფს, რომ სააკაშვილის ხელისუფლება ცდილობდა შეეგუებინა და დაერწმუნებია საზოგადოება, თითქოს კომისიის მიერ შეთანხმებული ტერიტორია სწორედ აზერბაიჯანს ეკუთვნოდა. აი იმისთვის, რომ ეს სახელმწიფო სტრუქტურებიდან გვერდის ავლა მოეხერხებინა, დაიწყო პედალირება იმისი, რომ ეს ჩვენი ტერიტორიები არც არის. მაგრამ რას უნდა ველოდეთ ადამიანებისგან, რომლებმაც სავარაუდოა, რომ რაღაც ხეირი ნახა ამ მოვლენით, რომ კონტროლბლი აზერბაიჯანისა გაძლიერებულიყო ამ ტერიტორიაზე და შემდეგ დანარჩენი ჯგუფები ცდილობენ
იმ ჯგუფის გადარჩენას, ვინც ხერი ნახა. აშკარა რომ გამოძიების პარალელურად მიმდინარე პროცესები, პარტიული აქციები, პარტიული ეთერები და ვიწრო პარტიული მიზნები სწორედ საზოგადოებრივი აზრის ფორმირებაზეა გათვლილი. მზადდება საზოგადოებრივი ზეწოლა სასამართლო გადაწყვეტილებაზე. მაგიტომაა რომ რიგ შემთხვევებში ცდილობენ უფრო პედალირებას თემისას, სწორედ იმიტომ რომ საბოლოო ჯამში სასამართლოზე გავლენა იქონია. ექსპერტი დარწმუნებულია, რომ ვიწრო პოლიტიკური მიზნებით ნაკარნახევი ანტისახელმწიფოებრივი განცხადებები ორ ქვეყანას შორის მოლაპარაკებების პროცესს დააზიანებს და ამ პოზიციების შემდეგ აზერბაიჯანის ხელისუფლებას მოსახლეობის საქართველოს ისტორიულ სიმართლეში დარწმუნება გაუჭირდება. გამოსავალი ერთია, აზერბაიჯანში ხელისუფლება უნდა შეიცვალოს თანამედროვე, თავისუფალი და დემოკრატიული მართლობით. ჩვენ ამ მხრივ ბევრი რამ შეგვიძლია. კარი გავუხსნათ და დახმარების ხელი გაუწოდოთ ყველა აზერბაიჯანელ ოპოზიციონერს. ეს განცხადება სააკაშვილის მთავრობის თავდაცვის მინისტრმა სოციალური ქსელით თითქმის ორი წლის წინ გაავრცელა, როცა დავითგარეჯის კომპლექსის რამდენიმე მონასტერში ქართველ მომლოცველებს მისასვლელი ჩაუკეტეს. უპასუხისმგებლო ოპოზიციის ვიწრო პარტიული მიზნები ამ ნარატივითაც აშკარაა. ჯერ იყო და საკითხის გამწვავება პრეზიდენტ ზურაბიშვილს დააბრალეს, როცა ეს არ გამოუვიდათ, ორი ქვეყნის ურთიერთობების დამაზიანებელი განცხადებები წამოიწყეს. ალიევსა და პუტინს შორის რა განსხვავება მე მაინტერესებს? ის ოკუპანტია და ეს ოკუპანტი არ არის? ფაქტია, რომ სააკაშვილის ხელისუფლებამ მემკვიდრეობად დიდი პრობლემა დაუტოვა მის მომდევნო ყველა ხელისუფლებას. ერთგვარი პოლიტიკური ნაღმი, სავარაუდოდ სააკაშვილის ზეპირი და მისივე ნათქვამის მიხედვით დახაზული საზღვრის სახით, გადაწყვეტილების, რომელიც საქართველოს ინტერესებს და ისტორიულ რეალობას ეწინააღმდეგება. დიდი ხნის განმავლობაში ეს საკითხი არ უნდა ჩამოეკიდოს, რადგან მართლაც არ შეიძლება სტრატეგიულ მოკავშირეებს შორის იყოს დაუდგენელი საზღვარი. ბოლო ჩვენ უნდა დავამთავროთ. ეს რუკა ისტორიკოსმა ჯაბა სამუშიამ პირველად და ექსკლუზიურად იმედის კვირისთვის გაასაჯაროა. კულტურული მემკვიდრეობისა და ძეგლთა დაცვის სააგენტოში შენახული ეს დოკუმენტი ადასტურებს, რომ კომისიამ 2006-2007 წლებში გარეჯის ტერიტორიის ნაწილი საქართველოს საზიანოდ შეათანხმა. ეს ყველაფერი, ეს რეალობა, ისტორიული რეალობა უნდა ასახულიყო მოლაპარაკებების დროს. იყო ასახული, ჩვენ ამას ვერ ვხედავთ, ჩვენ და სამწუხაროდ მე მაგალითად ეს არ დავინახე და ამის დამადასტურებელი არც დოკუმენტები არ მინახავს. იცით რა, არც პოლიტიკური ნება შესაბამისად, იმიტომ რომ აი ფაქტია, ხო, აი თქვენ ხედავთ 80-იან საბჭოთა პერიოდში, 80-იან წელს, 81 წელს, აი რა რეალობა რა არის? აი ეს არის სახელმწიფო საზღვარი, აი ეს არის უდაბნოს მონასტერი, ეს არის ჩიჩხიტურის მონასტერი. ისტორიკოსისთვის წარმოუდგენელიც კია, რომ ახლა იმის მტკიცება გვიწევს, არის თუ არა დავითგარეჯი საქართველო. აქ საუბარი არის ორ ძალიან მნიშვნელოვანი ძეგლის საქართველოსადმი, ასე ვთქვათ, კუთვნილება არ კუთვნილებაზე. იყო სწორედ უდაბნოსთან დაკავშირების, სწორედ გარეჯის აი ამ ერთ კონკრეტულ მონასტერთან და ჩიჩხიტურთან სხვა სამართლებრივი სტატუსი საბჭოთა პერიოდში. უდაბნოს მონასტერი შემოდიოდა საქართველოს შემადგენლობაში, ჩიჩხიტური შემოდიოდა საქართველოს შემადგენლობაში, ამას აღიარებდა როგორც საქართველოს, ასევე აზერბაიჯანის მხარე. ისტორიული სინამდვილის, სამართლებრივი სტატუსისა და ხელისუფლების პრაგმატული პოლიტიკის მიუხედავად დღეს მაინც გვესმის. როდესაც ხას უსვავდა წყვეტ, რომ არა, გინდა თუ არა ეს ჩემია, როგორ არის შენი, როდესაც არ არის შენი. ორი ადამიანი ციხეში და კანიან კანონიერია, იმიტომ რომ იმედს შუბზე დაეწერა. აგარ არის გარეჯი საქართველო? აგარ არის გარეჯი საქართველო? აგარ არის გარეჯი? და ის, რისთვისაც ჩვენ იმედს გვაკრიტიკებდნენ, თავადაც აღიარეს. აღიარეს იმიტომ, რომ ამ სლოგანმა მთელი საზოგადოება გააერთიანა, ყველა ნაციონალური მოძრაობისა და მისი განაყოფების გარდა. რატომ ივერი, გარეჯი საქართველოა? რა თქმა უნდა, საქართველოა. დავითგარეჯი საქართველოა და იქნება მაშინაც, როცა გამოძიება ჭეშმარიტებას დაადგენს, სასამართლო განაჩენს გამოიტანს და სტრატეგიულ პარტნიორებს შორის ორივე მხარისთვის მისაღების შეთანხმება შედგება. თუმცა დრო იმასაც დაარქმევს სახელს, ვინ როდის და როგორცა და ისტორიის გადაწერა.
Tanah.